Arte ograme dabrunda pirdapir eterši, da, gadacemis meore natsilši, vagdzelebt saubars Batumis dramaturgi sakhmtsipo teatris shesakheb. Da chveni stumari bunebrivia gakhlavt teatris samkhatro khelmzghvaneli Batoni Andro Enukidze. Didi madloba. Kidev ertkhel rom khart chveni stumari da dasatsqishive unda vtkva simartle gadacema tkventan dialogi dagegmili mkonda chota mogvianebit da tkven dges ese vtkvat ixsenit arte ograma da khart chveni stumari. Diakh. Da zalyan didi madloba. Nu, tau magari od gamom dis. Mas medis fani gamom di vorme. Rotsa khart chventan ertad, imitom rom Batumis dramaturgi teatri zalyan aktivur da aktualur shemokmedebit tskhovrebas etseva am bolo khanebshi gansakutrebit premiera ari zalyan khshirat ari saintereso spektaklebi da ra khteba 24 ivnisamde modit jera khamde მოვიდეთ და მე გადავიდეთ უკვე 24 ივნისისკენ. Ну, პირველში ძალიან დიდი მადლობა თბილისის ტყვეებისთვის, ჩვენ ასე ვთქვათ, მოღვაწეობის მიმართ ქვე რომ გამოთქვით იმ ინტერესისთვის, რაც ჩვენ კი ვიხუმრეთ რაღაც სტუმრებს და რაღაც მართლა დიდი პატივია თქვენთან გადაცემაში არსებობა ყოფნა. 24-მდე რითი მოვედით? მოვედით ერთობლივი პროექტით. Ესე იგი, ხელოვნების უნივერსიტეტისა და ჩვენი თეატრის ერთობლივი პროექტი იყო. ბავშვებისთვის სადიპლომო სპექტაკლი იყო, ჩვენთვის მორიგი სპექტაკლი. რამოდენიმე სპექტაკლი ვითამაშეთ კუდიანის დროურები კუდიაშვილის მიხედვით. ბატონმა გოგი ქავთარაძემ განახორციელა თეთრი ბარი, რომელიც მე მგონი ძალიან სერიოზული რაღაც მითქმა-მოთქმა და პატარა აჟიოტაჟი მსგავსი გამოიწვია ქალაქში. Mă voi înțelege, Haris, că e un spectacol, s-ar gândi ce întreb, dar nu voi gândi, madul va suhti, ce întreb, am șolo, bistu, s-a ajhla, șuici, șuit, ivli, spectacol, cava, ozubge, ci, s-ar ce și festival, dar de vad, dumbadzis, nu dar dumbadzis, s-ar halo, bistu, am spectacol, tu mi-ai divert, mi-ai zaurebit. Cam uite, mă voi înțelege, s-a interesat, upro, ahlos, patic, marberis, asa, tu cauti, mihedvit. Ძალიან საინტერესო ახალგაზრდა რეჟისორმა დადგა სპექტაკლი ნინი ჩაკვეტაძემ, ბატონ თემურ ჩხეიძის ლაბორატორია, მისმა ასე ვთქვა მოწაფემ. Აი ეს ის სასპექტაკლებია, რომელიც ასე ვთქვა მომზადდა ახლა პრემიერა, რომელიც ჩვენ შაბათს ვითამაშეთ. Და ძალიან მიხარია, რომ თითქმის ყველა ფერზე გქონდა საუბარი ამ სტუდიაში, რაც ჩამოთვალეთ. Მე ამაყობა, რომ ასეთი ტელევიზია აჭერაში. დიდი მადლობა. Და ახლა იქნება ჩემი ახალი პრემიერა, რომელსაც მე ვდგავ. Ეს არის დრამატურგი. პოლონელი დრამატურგი სლავომირ მროჟიკი, აბსურდისტი პარადოქსის თეატრის გამორჩეული მოღვაწე, იმიტომ რომ მისი აბსურდები ყოველთვის ძალიან სასაცილო, ყოველთვის ძალიან ვიტალისტური სიცოცხლით სავსე და კაცთმოყვარე, მიუხედავად ყველაფრის. ხო და ნუ ის რაც ევროპაში აბსურდია, ჩვენთან სამწუხაროდ რეალობაა. ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა ისეთ განსაკუთრებულად გაუგებარ სპექტაკლს გავს. არა, პრაქტიკულად საქართველოს უახლესი ისტორია ჩანს ამ სპექტაკლიდან, ჩვენ შეგნებულად მოქმედება გადმოვიტანე საქართველოში. Aket ხდება ყველაფერი და მე მგონი ყველაფერი აბსოლუტურად ნათელია. Ამ პიესის არჩევნის კიდევ ერთ ძალიან ძირითად მოტივს მე ვხედავ იმაში, რომ საპარტნიორო ურთიერთობის ხელშეკრულება მემორანდუმი გვაგაფორმებული პოლონეთის თეატრთან. Ანუ აქტუალურია ამ ბოლო ხანებში ბათუმში პოლონური კულტურის ისტორია. Კი ბატონო, არც არის შემთხვევით, იცით, კოსტიშკოს აჯანყების შემდეგ პოლონეთს და საქართველოს არც სხვა ურთიერთობა აკავშირებს ამას. Ძალიან დიდი ისტორია ფესვები აქვს და რაღაც ბევრ ამას პოლონელები და ქართველები ერთნაირად უყურებენ დუნიაზე და ამდენად ამ ორი კულტურის რაღაც ერთ სივრცეში არსებობა ყოველთვის ძალიან სასარგებლოა, მინდა გითხრათ ორივე კულტურისთვის. ხო და აი როგორ გითხრათ ჩემო ბატონო, ვინაიდან ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გასტროლები პოლონეთში, ალბათ ლამაზი ჟესტი იქნებოდა პოლონური პიესის წარებაც ქართულ ნაწარმოებთან. ძალიან საინტერესოა, როგორ აღიქვამს მაყურებელი პოლონელი ქართულ ნიადაგზე ტრანსფორმირებული. ხო, რაღაც ეს პოლიკულტურული სინთეზის ცდილობა ჩვენს თეატრში სპექტაკლი არის. მე მგონი ძალიან სახალისო, ყოველ შემთხვევაში აქამდე ვისაც უნახავს უცხოეთი რეპეტიციები, ყველა მაყოფილი წასულა. ველოდებით რაღაც გამოხმაურებებს. 24-ში ვთამაშობთ პრემიერას, 25-ში, 26-ში ვთამაშობთ პრემიერას. უკვე დაწყებული აქვს ძალიან საინტერესო ლიტველ რეჟისორს მუშაობა. ჩვენ მაყურებელს კიდე შევახსენოთ, რომ 24, 25, 26 გელოდებით ბათუმის დრამატული თეატრის მცირე სცენაზე. მისამართი კიდევ შევახსენოთ მელაშვილის 32. ძალიან საინტერესო სპექტაკლი გელით. ხო, ნუ ახლა ლიტველი მუშაობს ბატონი ლინა ზაიკაუსკასი, საკმარისე Google-ში დაგუგლო შეხვიდე, ნახო რა ზომა წონის მნიშვნელობის რეჟისორი. ამჟამად
ერთ-ერთი მსოფლიოში ერთ-ერთი ძალიან ცნობილი თეატრი სამხრეთ ხელმძღვანელი, პანევეჟისის თეატრი ლიტვაში, მილტინისის თეატრი თავის დროზე. Ხო, აი ეს დგავს ფრანკოს პიესას, რომელშიც ხარჩოს ივან ფრანკოს უნდა მიიღო ნობელის პრემია, ვერ მოასწრო გარდაცვალების გამო. ამ პიესას ქვია მოპარული ბედნიერება. უგრაზინაშია მოპარული ბედნიერება, ასე ვთარგმნით, კი ბატონო. Როგორც კი უშევს, ალბათ 29-ში გვექნება, 29 ივლისს გვექნება ბატონ ლინასის პრემიერა. Ეგრევე იწყებს პოლონელი რეჟისორი, ნუ პოლონელი რეჟისორი, აღარ თქმის ამას, ექვსი კაცი ჩამდეს პოლონელიდან, კომპოზიტორი, ტექსტის ავტორი, ქორეოგრაფი. Ახალი სპექტაკლი, ახალი სპექტაკლი იქნება, ახალი სტაფით, პოლონელი სტაფით, ეს არის ელჟი პილხის ძალიან საინტერესო ნაწარმოები, რომელსაც ქვია ბევრი დემონი. Იმის გასცენება ხდება, ესე იგი იქნება ახლა როჟეკის პრემიერა, იქნება ფრანკოს პრემიერა, იქნება ესე იგი ფაქტიკულად თეატრში პრემიერა, აბსოლუტურად ყოველ თეატრში, რა თქმა უნდა. მას შემდეგ უბრუნდები დიდი სიხარულით და ბედნიერებით ქართულ რეჟისორს, ბატონ გოგი მარგველაშვილი განახორციელებს ჩვენთან სპექტაკლს, ძალიან კარგი რეჟისორი, თეატრალური უნივერსიტეტის რექტორი, ძალიან აკადემიური სტილის და პედაგოგი რეჟისორი, ამ სიტუაციური მნიშვნელობით ძალიან საინტერესო და ახლო შემოქმედებითი თვალსაზრისით რეჟისორი ჩვენთვის ყველასთვის. Და ნუ ყველაფერს ალბათ დააგვირგვინებს ბრიტანული პროექტი, ინგლისელი რეჟისორები ჩამოძანდებიან, რომელიც დადგან, რაც ბრიტანული პროექტი, რომელიც ჩვენ ბრიტიშ კანსილის და აჭარის განათლების და კულტურის სამინისტროს მეშვეობით იმყოფებოდით ედინბურგში, ავარჩიეთ ესე იგი და ნუ რაღაც შემოთავაზება იყო, მოდით თქვენ შეღედე და დადგეთ. მე არ მიმაჩნია, რომ დგას ხვისი სპექტაკლები. მირჩენია, რომ ორიგინალი დადგას ორიგინალის ავტორმა, ამიტომ თხოვეთ რეჟისორების, ასე ვთქვათ, კორეჟისორიან სპექტაკლში, რეჟისორების ჩამოძანება ბათუმში, რომ თავისი ხელით, თავისი გემოვნებით, თავისი ენერგიით და თავისი ხალისით გააკეთონ სპექტაკლი ჩვენ არტისტებთან ერთად. ახლა გისმენთ და მაყურებელიც ალბათ დამეთანხმება იმაში, რომ მსახიობებისთვის ეს მართლა ძალიან დიდი ფუფუნებაა ყოველ თვეში. ფუფუნებაც არის და დაღლაც არის ძალიან დიდი, მაგრამ დაღლა რასაკვირველია, მაგრამ შემოქმედებითი დაღლა ხო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. ამი დაამშვიდოთ თავი. ამი დაამშვიდოთ თავი და თქვათ კიდევ ერთხელ, რომ ამ ფოლადი მართლაც ასე იწყება. ვინც ამას გააუძლებს, მოიგებს ხარისხში. ვინც ვერ გააუძლებს, კარგად იყოს, რა უყოთ, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, შემოქმედება არ შეიძლება ერთხელ და საბოლოოდ გახდე ან კარგი მსახიობი, ან კარგი რეჟისორი. თუ ყოველდღიური პრაქტიკა არ აქვს, ძალიან გიჭირს არსებობა. ხორავას უჭირდა რეპეტიციობა და ვასაძეს უჭირდა რეპეტიციობა, ვასაძე იხვეწებოდა რეპეტიცია დამნიშნეთ, რეპეტიცია დამნიშნეთ. ერთი შეკითხვა მაქვს. აი ამ ხნის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ თვალი ადევნოთ ბათუმის დრამატული თეატრის დას, როგორც უშუალოდ მუშაობის პროცესში, ასევე გამომდინარე იქედან, რომ სხვადასხვა ტიპის რეჟისორები მუშაობენ, ერთგვარად გვერდიდან უყუროთ ამას ყველაფერს. აი რამდენად მიყვება დასი იმ ტემპს, იმ სიახლეს, ნოვაციებს, რომლებიც ამ ახალ რეჟისორებს მოაქვთ და იცლება თუ არა დასის შემოქმედებითი პოტენციალი, აი თანდათანობით როგორ ხდება დინამიკაში ეს ყველაფერი. Ну, თლად გვერდიდან ვერ შევხედა. გულწრფელა და გულახდილად გეტყვით. ამ რეჟისორების შემოსვლას ახლავს თავისი სტრატეგია, მაგალითად პირველი რეჟისორი, რომელიც ამჩემი თქვა თორძლიანი მოღვაწეობის პერიოდში დაპატიჟა, იყო ბატონ იონ საბდარო, რომელსაც დამთავრებული აქვს მოსკოვში კინოინსტიტუტი სარეჟისორო, წინალეთ ლაპარაკობს რუსულად და კომუნიკაცია იყო ძალიან, ასე ვთქვათ, მარტივი და იოლი. Ну, მას მეરે ჩამოვიდნენ ბრიტანელები, იქაც ძალიან კარგი თარჯიმანი ყავდა და ახალგაზრდა კაცი იყო და ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, შემადგენლობა დახვდა ბატონ თარეკ ისკანდერს, რომელიც არის ბრიტანელი, უბრალოდ სისხლით ეგვიპტელი. ესე იგი, ნელ-ნელა უმატებთ აი ამ გაუცხოების ხარეს. ახლა ჩამოდის ისავლინა ზაიკაუსკასი, ფერსტე თქვი, ჩამოსული, იმასაც შეუძლია რუსულად და გულმოდგინედ ზის და სწავლობს ქართულ სიტყვებს. იქაც კომუნიკაცია გასაგებია. შეიძლება ბატონი აცენგლობს, ის იქნება აბსოლუტურად უცხო პლანეტელი. ასე ვთქვათ, კაცი, რომელიც ლაპარაკობს მარტო პოლონურად, ამას აკეთებს პრინციპულად, იმას ესეღოლება თარჯიმანი, რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო რეჟისორი. როგორ გითხრათ, პოლონეთის ყველგან თარჯიმანით დადის? კი ბატონო, აბა. Ну, თავისთავად ხო? რა თქმა უნდა. ყველგან დადის თარჯიმანით, პოლონეთის თეატრალური გილდიის უნია თეატრალური, თეატრალური კავშირის ვიცე-პრეზიდენტი, თეატრალური ანტიმანიფესტის ძალიან ცნობილი ავტორი. ძალიან საინტერესო ტიპია, ტიპა ძალიან საინტერესო რეჟისორი. აი იქ უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, სერიოზული გამოცდა ის ჩვენ დას, იმიტომ რომ ექნება
ურთიერთობა აბსოლუტურად სხვა სკოლის და სხვა უფრო აგრესიული ფორმალური შეხედულებების რეჟისორთან. Ar შეიძლება ცდრა გადახდე წყალში და დაიხჭო რაღაც ამასაც ჭირდება დაზოგვა რაღაც განვითარება ამ პროცესებში და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ახლო მომავალში ნებისმიერ ავანგარდისტი რეჟისორი ბათუმის თეატრში ჩამოვა იმუშავებს წყნარად შვიდად და ბედნიერად იმიტომ რომ დასი მართლა იზრდება მე უყურებ და აი მადლობის მეტი არაფერი არ მაქვს სათქმელი იმიტომ რომ ხალხი თავს იკლავს და აი რაღაცნაირად ცდილობენ შეითვისონ, ცდილობენ ეს ნოუ-ხაუები, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ძალიან საინტერესო დასია. ამ უცხოელებამდეც ძალიან საინტერესო დასი იყო, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ბევრი უცხოელი, მაგალითად ინგლისელმა თქვა, 100 დასი რომ ყავდეს ინგლისელში, ინგლისში ამიჯერს. ეს ჩვენში ვერ დარჩეს. მაინდა მეც აჯერისიკით ხო, აჯერისიკით არ გავახა. მართლა მითხრა. ასე რომ როგორ გითხრათ, ძალიან კარგი არტისტები მყავს. Da, ai am cartul gens, am cartul gish, ai am cartul ostatobas. Imitor ostatobas, samsahib ostatobas, aks tavis, asu tvkat cartuli tsiari, elperi da genetikuri kodi. Ai amas ro emateba is evropuli sizusteebi, es ukve gvazlevs iset zainteresov rezultats, romelits ну йолад гасакриде იქნება ნებისმიერ თეატრალურ ფესტივალზე, სოფლიოში, რომელზეც ჩვენ უკვე დავიწყებთ სიარულს, იმიტომ რომ ну ორი წელი ჭირდებოდა იმისთვის, რომ გავეგო სადვართ, რა მისამართისაა თეატრი, მელაშვილის 32, თეატრი რემონტშია, ღვთისმადლით ამოგვიდგა ყველა ხარში, ღვთისმადლით კეთდება ეს ხინ. კარგად მიდის საქმეები, ძალიან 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 ну ქართული ფონდი ძალიან კარგად არემონტებს თეატრებს, ხა კომპიუტერულის ნიშანი არა, რაც არის, შეხედეთ ბატონო რუსთაველს მარჯანშულს და ასე შემდეგ თბილისში, აქაც იქნება ოპერას, სხვაჭის ძალიან მაგათ გარემონტებული თეატრი და აქაც იქნება არაფრით ნაკლები მეტი თუ არა. აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე მომზადებთ აი ეს იდეა უკვე ძალიან. ხა ხერში აღარ ტრიალებ, ჩვენ აუცილებლად გინდა გავხსნათ ახალი თეატრალური შენობა, გარემონტებული თეატრალური შენობა, საერთაშორისო მნიშვნელობის თეატრალური ფესტივალი, თუმცა აუცილებლად უნდა გახდეს ტრადიციული. აჭარა და ბათუმი მას იმსახურს, ყველანაირი ფესტივალი ტარდება და კარგით რა იუსუფ კობალაძეზე დაწერა სტენბეკმა ესე, ჩემზე ხარ და უწერია. აქედან გამომდინარე ბათუმს ერგება და ჭირდება ესეთი ამბავი. ქალაქში ნებისმიერი ინფრასტრუქტურა ამზად იმისთვის, რომ მიიღოს ნებისმიერი მნიშვნელობის ფესტივალი. ამას ყველაფერს აკლდა კონკრეტულად თეატრალური ინფრასტრუქტურა და ღვთისმადლით ქართულ ფონდის შეწევნით და სხვაგვარად აჭარის მთავრობის შეწევნით ის პატარა ახალი სცენა მელაშვილზე გვაძლევს იმას, რომ ჩვენს ფესტივალს გააჩნია სამი ავტონომიური სცენა. ანუ აქ შეგვიძლია ჩავატაროთ ნებისმიერი მასშტაბის, ну, რა თქმა უნდა, ეს არის ედინბურგის ფესტივალი. არსებობს ბონის კულტურის სახლი, არსებობს, ვთქვათ, ოპერის შენობა. ჩვენ შეგვიძლია ჩავატაროთ აი ძალიან მასშტაბური თეატრალური ფესტივალი. ამის უნარჩვევებიც არსებობს, ამის თვისთვის თუ ეს უნდა მომზადებას აი ამ წიფდება ესე ვთქვათ. იდეა წიფდება და მთავრობაში შეტანილი მაქვს უკვე პროექტი და ნელ-ნელა ველოდები ასე ვთქვათ უკვე კონკრეტულ პასუხებს იმედი მაქვს რომ ყოველ შემთხვევაში ვერბალურად ყველა მეთანხმება ეს არის აუცილებელი. ღმერთით ეს გაკეთება, ეს ისევ აჭარას ჭირდება, ეს მის პოპულარიზაციას, ეს ისევ კულტურულ ტურიზმს ჭირდება. და გჭირდება ჩვენ ყველას და რაც თავარი ეცით აჭარაში თეატრი, დრამატული თეატრი ისე უნდა შემოვიდეს მონდაში. ეხლა მონდაში არ არის. აი ეს სწორედ მანდ მივდიოდი, ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ მაყურებლის იდენ შედარებით უფრო ესეთ ცივ კი არა და ნაკლებად ინტერესი ჩენს მაყურებელი ამ ეტაპზე სწორედ ეს თეატრი ამას არ იმსახურებს. ეს არტისტები, ეს დასი, ეს რეპერტუარი, ყველა გემოვნების რეპერტუარი, ეხა აბსოლუტურად თეატრი. მარტივად არა, როგორ გეკადრებათ, არ გამოტოვეთ სკოლა, არ გამოტოვეთ ავტობუსებს დავა და დავაწებეთ თვითონ სნიკერსები ვიყოთ. ახალი სცენა დადის. ყველაფერი ახალი სცენა დადის. არა, არანაირი პიარი როგორ გეკადრებათ. ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, ფილოსოფიური მომენტი. ოღონდ ლოგიკური. დიახ. მეტაფიზიკის ნათამალი არის ამაში. ხალხო, ამ თეში 15 წელი დრამატული თეატრი ან არსებობდა, ან არასებობდა. მოხდა ძალიან დიდი წყვეტა მაყურებლის მოსვლაში. გადასაღები იყო ოპერა, გადასაღები იყო ბავშვთა ოპერა, ამას არ ვეხები, მაგრამ ეს მოხდა დრამატული ინტერესის მიმართ. ხარჯის კვეთრ დაქვეითებამდე ძალიან პატარა პროცენტის სპექტაკლები თამაშებოდა კალენდარულ წლებთან მიმართებაში და ან იყო თეატრი, ან არა, თუმცა ბატონი როზომელწულავა ლამაზად გავდა ინტერესი ამის მიმართ პრაქტიკულად არ არსებობდა დრამატული თეატრი. საზოგადოების მაშინ არ იყო თეატრი. დრამატული თეატრი არ იყო, დრამატული თეატრი იყო ან ოპერა, ან სამთავრობო სტუმების დარბაზი და დაიბნა ხალხი. მოკლედ ის თეატრი პატიოსანი გვამი ხალხმა გამოიტირა.
Ea ce nu-ți tot reanimația asta, ima zic că Gurgini, da de bulia, ima se gata. Ați oțc de da. Roți ați oțc de bam, dar riba bua, mona nu e băga de ele, sama se. E zara, eu lui fenomen. Care da mi se marte, eu odgăit, uite, ea, mama s-a arulia, tieci, da de da, si, și el recomandația, s-a gauțo, s-a ai tieci. Da, ea, mama s-a de de spi marta, ea, tkveni mo egiptu, mo egiptu, mo egiptu, mo egiptu, tieci. Este tkveni baușebi suleri, tkveni. S-a cam tipo, am pormit, tu informit, valde bulia. U patronul stavis membidreoba, stavis clasica, stavis teatralul tradiție, asta e clasica. Etc. Tu nebismeri turki businessmeni, ce gastaule, suitam ragața s marketingul, tieți, mevastaule, de pirata turkici, de mema gastaule, pirata mi se arestoră facultet. Turkia, ce zări pacte istorie. Amitom, ai amas, martla mi-i hedut, ja. Martla mi-i hedut, da sahant, spama sahatev zda. Tanar ce ne haim, dedis da imam izgada sa scoate, saitum da rocau de zboș, kucaši, zesum zira ceamos, tu handis han, armin de holdre mi se arsevote, handis han, ragața se zira. Mi tu metezi, ari isetigare musa da celiba, zalian martiva, zalian șmida, zalian mokre droși, scoate șuri, se sara riseti hangzlivi spectacle birum reț, se celiba de mine. Da, hot, stilot, tai, ragața, am senes morgot, spectacle birum reț. Iti trag, mi-o re problema, țari, sam suharu dragat, garco, ul periodi, scamalu, ba și tojine, bis teatri, ca cerebuli, obatum și amas daimata, sora discoeta, patara baușops, is periodi, roțom de caid, იქ ვერ დადიოდნენ, მერე უკვე თავისთავად დიდებს არ მოყავდათ თეატრში და ასე რომ მე ვფიქრობ მაყურებელი უნდა გამოფხიზდეს მით უმეტეს როცა ბათუმის თეატრის დასი მუშაობს პრაქტიკულად სეზონის დახურვის გარეშე როგორც მე მეკითხა. პრაქტიკულად, იმიტომ რომ ნახა მე ხო ვიცი რომ ბათუმში სირცხვილეა შეულებაში აგვისტოში გასვლა და ახლა ამდენ სტუმარი ჩამოდის და მინდა გითხრათ ახშამდე აგვისტოს რო იყო ესე იგი სეზონი, გავგანია სეზონი, ჩვენი მაყურებლის 90% იყო თბილისელი. Samțuharut, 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 Samțuharut,